მე დღეიდან რა ვიცი, ადეიშვილს უთქვია რა, მაგარი რამე რა, რომ სააკაშვილიო. ქორწილში რო წავიდეს, მან სიძე უნდა იყოსო. პანდაშვილზე რომ მიდის, ან მიცვალებული უნდა იყოსო ისე. ყველგან პირველი უნდა იყოსო ისე არ გიდისო. ქორწილში სიძე უნდა იყოსო და მიცვალებული უნდა იყოს პანდაშვილზეო. უი, მე ვარ თემურ ფესტვენიძე, სულ გავგიჟდი. რა ქვეყანაში ვცხოვრობ? თემურ ფესტვენიძე. ვაი დედაია, ვაი დედაია. დაიცა ვიჟე, თემური ვარ, ფესტვენიძე. რა რა დიპლომი ამიღია ამერიკაში, კენტ ბრაუნის უნივერსიტეტში. თემური ვარ, ფესტვენიძე. დავაყარე ფულები, დავაყარე კახა! ყარე კახა! არა, გავრეკეთ. ყველამ გავრეკეთ, ერთად გავგიჟდით ხალხო! ფესტვენიძე. მე ვარ ფესტვენიძე. თემურ ფესტვენიძის დიპლომი ვარ. თემური ვარ ფესტვენიძე. ვანო მერაბიშვილს გაუკეთებია დაბადების დღე ბათუმში 500 კაციანი, 500-იანი ჟურნალისტები წყავდა პირველ სართულზე. ჟურნალისტები წყავდა, აი ეს უმე ზალო დუმაშვილის ესე აი ყბებში იტანე და იმე ყბებში იტანე და იმეებს, რა ქვია იმას. რა შეიტენიდა ეხლა ზალო დუმაშვილი? აი ექნებოდა ყველაზე კაი საჭმელი, სოკო თუ ხაჭაპური. ჟურნალისტები პირველ სართულზე, მეორე სართულზე ფესტვენიძე. რა გავაკეთო? რა დავაშავე დედა? რა უკდა? პატარა ფული მომეცით, წავიდე სადმე. მომეცით პატარა ფესტვენიძე. პატარა ფესტვენიძე, ფული მომეცი, ფული. აღათ არ გამაძე, დამაყარე შენი ფერის ყვავილები. აღათ არ გამაძე, დამაყარე შენი ფერის ყვავილები, დამაყარე. რა გინდა? ხეცემო, რას მერჩით, გადაგეკით რა თქვენ. რა გინდა ფეცებო, რას მერჩით, პასუხი მოსთხოვე სხვას. რა გინდა ფეცებო? ფესტვენიძე ვარ, გულამი! ფესტვენიძე, გამიღეთ, გამომიშვით აქედან, გამომიშვით! დაიქცა ქვეყანა და ზუგარი გავხალხას. ვაი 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 დედა. ვაი დედა, ვაი. ვაიმე. აი. ფესტვენიძე ვარ, გურავი. გამიღეთ. კენტ ბრაუნის უნივერსიტეტში მაქვს ჩასაბარებელი და ლუსტრა დამიყადა. ლუსტრა დამიყადა, ეს ლუსტრა. ლუსტრა და როიალი დამიყადა. ლუსტრა და როიალი დამიყადა ეს ხალხო! მიშველე ფესტვენიძე ვარ, თემური. ვაიმე დედაია. ა? რა დამიტოვა? და ფაშიზმი თუ რევოლუცია. საქართველოში პოლიტიკური პროცესი მოკვდა. თეიმურაზ ფესტვენიძე. მერაბ სასოდაო ჩემო ქვეყანაო, სასტიკი ბრძოლები გელის, სასტიკი. არე თქვენი ფესტვენიძე ვარ, თემური თქვენი. არ შეიძლება რომ ვინმე მუშველოს ამ ქვეყანას. არ შეიძლება რა დღეში ვარ, ხალხო? ხალხო! რა დღეში ვარ? მეხუთე თვეა. მეხუთე თვეა, ამებს ვისმენ ხალხო. Спокойно, Ипполит, спокойно. Спокойно. ყველაფერი კარგად არის. კარგად იქნება ყველაფერი, კარგად. ა? რამე მითხარით. ადამიანებო. გიჟებო. გართელებო. უფალო ღმერთო, რად გამაჩინე? მე ხომ სიცოცხლე არ მithოვია. თუ გამაჩინე, კიდეც მარჩინე. უბედურებას გადავარჩინე. ხო შეიძლება მიწაში მინდა დედა, მიწაში მინდა დედა. თემური ვარ, ფესტვენიძე თქვენი. გამიყვანეთ ეთერიდან, გამიყვანეთ ხალხო!